ქართველი მერლინ მონრო, ამ სახელით გაიცნო მსმენელმა და მაყურებელმა მარიამ ციმინტია. მარიამი საქართველოში დაიბადა, წლების განმავლობაში ცხოვრობდა პოლონეთსა და რუსეთში. საბოლოოდ მშობლებთან ერთად მაინც დაბრუნდა საქართველოში და პოპულარობაც მალე მოიპოვა. პროფესიით ვარ მხატვარი. მხატვარი, მოდელიერი, თავიდან დავამთავრე სამხატვრო აკადემია. მაგრამ პარალელურად ვთამაშობდი სპექტაკლებში და მღეროდი. უფრო დავარქვევდი ჩემ თავს მომღერალი მსახეობი. როგორ გაიხსენებდი ბავშვობას და თუ ქონია რაიმე ბავშვობის ოცნება? უმაგრესი ბავშვობა მქონდა. ყველაზე ბედნიერი ბავშვი მე მგონი მე ვიყავი, იმიტომ რომ ძალიან თბილ, კარგ ოჯახში ვიზრდებოდი. ერთადერთი ნაკლი იყო, რომ ყველას უნდა და ბევრი მეჭამა და ამიტომ ვიყავი პუტკუნა. ბავშვობიდან ვიცოდი, ვინც ვიქნებოდი. ბავშვობიდან ვეუბნებოდი დედაჩემს, მამაჩემს, რომ მე აუცილებლად ვიქნები ცნობილი. და თქვენ მოხვალთ ჩემ კონცერტებზეც და ზუსტად იგივე ხდება ახლა. როდის მიხვდი, რომ დიდი მსგავსება იყო შენსა და მერლინ მონრო შორის? მე არა, ხალხმა შეამჩნია უფრო. იმიტომ რომ მე როგორც პაროდისტი რაღაც მომენტში მაქვს ძალიან ბევრი ტიპაჟი. მე არა მარტო მერლინ მონრო, ელვის პრესლი, თინა თორნერი, ჯესიკა რებიტი, ფლავა ლაგუნა, მე ხუთი ელემენტი და კოსტუმებიც მაქვს ყველაფერი. მაგრამ როდესაც გამოდიოდი მერლინ მონროს ამპლუაში, ხალხი გაოცებული იყო და ამის შემდეგ რაღაც ისე წამოვიდა საქმე, რომ ალბათ ეს ბედია, არ ვიცი. ყველა შოქში იყო, ძალიან გავხარდა ქუჩაშიც და ყველგან. ყველაფერში უკვე ხედავ მსგავსებებს და ხანდახან ვიძაბები ხოლმე. ძალიან ხომ არ შევედი ამის ამპლუაში. სცენის და სიმღერის გარდა უდაოდ მომხიბლელი მარიამ ციმინტიას მიღმა ბევრი ერთმანეთისგან განსხვავებული პროფესია იმალება და როგორც თავად ამბობს, ეს ყველაფერი განსხვავებული ცხოვრების სტილს უქმნის. მე ვარ გრაფიკოს დიზაინერი, შევისწავლე პროგრამები, ვარ GIF ანიმაციებს ვაკეთებ, მულტფილმებს ვაკეთებ, ვყიდი უცხოეთში, ასევე დიზაინებს ვაკეთებ საიტებს, HTML-ი ვიცი. და ეს არის ერთ-ერთი შემოსავლის წყარო, რომელიც ძალიან მეხმარება დღესდღეობით, იმისათვის რომ შევიკერო ჩემი კოსტუმები. გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად მარიამი უახლოეს გეგმებზეც დიდი შემართებით საუბრობს. ცხელ ზაფხულში მსმენელისა და მაყურებლის წინაშე ბევრი საინტერესო სიახლე წარდგება. მე მაქვს დაწერილი სცენარი, ფილმის სცენარი, ეს არის მოკლემეტრაჟიანი ფილმი. უკვე დავიწყეთ მაგისი გადაღება, რომელიც უნდა გავაგზავნოთ ერთ-ერთ ძალიან ცნობილ კონკურსზე და ვნახოთ რა იქნება. რაზე ოცნებობ დღეს? ძალიან ძალიან ოცნებობ ტკბილ და კარგ ოჯახზე, რაც მე არ მქონია. მინდა რომ ვიყვარდე ადამიანს, ნამდვილად ვიყვარდე. დიდი მნიშვნელობა აქვს შინაგან სამყაროს. აი სულს, როგორი სული გაქვს, როგორი ენერგეტიკა აქვს, გამოსხივება, როგორი მიდის ჩვენგან, ხო? როგორი ადამიანი ხარ, აი ამას აქვს მნიშვნელობა. ველაზე მეტად მინდა რომ ჩემი გოგო ანა იყოს ბედნიერი. Yeah.